საქართველო რუსებით გავსების საფრთხის წინაშე დგას, ამბობს დევიდ კრამერი, ჯორჯ ბუშის საპრეზიდენტო ცენტრის გლობალური პოლიტიკის დირექტორი. ვაშინგტონსა და ბრიუსელში აშფოთებთ ის, რაც საქართველო რუსეთის საზღვართან ზემოლარსის გამშვე პუნქტზე ხდება და ამბობენ, რომ ქართველების პროტესტი ამ ფაქტის გამო სრულიად ლეგიტიმურია. ამერიკის ხმის ჟურნალისტი მარიამ უგრეხელიძე ესაუბრა ამერიკელ და ევროპელ პოლიტიკოსებს და თემის დეტალებით ახლა ის ვაშინგტონიდან გვერდება. მრავალკილომეტრიანი რიგი ლარსის გამშვებ პუნქტზე და რუსეთის ათასობით მოქალაქე, რომელიც ქვეყნის დატოვებას და საქართველოში გადასვლას ცდილობს, აშფოთებთ როგორც საქართველოში, ისე დასავლეთში. ჩვენ ბრიუსელსა და ვაშინგტონში ექსპერტებს ვესაუბრეთ, რომლებიც ნამდვილად შემაშფოთებელს უწოდებენ იმ ტენდენციას, რომელიც მას შემდეგ გაჩნდა რუსეთ-საქართველოს საზღვარზე, რაც მოსკოვში სამხედრო მობილიზაცია გამოცხადდა. ამერიკის ყოფილი ელჩი უკრაინაში და ამერიკის მშვიდობის ინსტიტუტის ვიცე-პრეზიდენტი ბილ ტეილორი ამბობს, რომ ქართველებს ნამდვილად აქვთ, თუ ის ცოტა ხნის წინ იყო თბილისში და ნამდვილად ნახა, რომ ბევრი რუსი ტურისტია ჩასული ქვეყანაში და აბსოლუტურად ესმის, რატომ შეიძლება, რომ ქართველებს დამატებით ჩრდილოელი მეზობლების გამოჩენა აშფოთებდეთ, თუმცა ის ამ ფაქტს ასევე უკავშირებს იმას, რომ პუტინის რეჟიმი შესუსტდა და რომ რუსები, რომლებიც ახლა ქვეყანას ტოვებენ, მხარს არ უჭერენ არც პუტინის რეჟიმს, ასევე არც საქართველოს ოკუპაციას და ომს უკრაინაში. Legitimate concern on the part of the ქართველი ხალხის მხრიდან სრულიად ლეგიტიმურია შეშფოთება, რომ რუსები იქ ჩადიან. ზოგიერთი ქართველი უკიდურესად შეწუხებულია იმ დამოკიდებულებით, რომელსაც რუსებისგან იღებენ. თუმცა ქართველები ასევე ხვდებიან, რომ რუსეთი ახლა სისუსტეს იჩენს და ხალხი, რომელიც ქვეყანას ტოვებს, ომს ხარს არ უჭერს. ისინი უკრაინაში ომის მომხრეები არ არიან. ისინი ალბათ იმასაც მიენიშნებენ, რომ არ უჭერენ მხარს რუსეთის მიერ საქართველოს 20%-ის ოკუპაციას. ეს ამინიშნება ქართველებისთვის, რომ რუსები ახლა გასაჭირში არიან. რუსეთში აცხადებენ, რომ სასაზღრო გამშვები პუნქტი ზემო ლარსი ბოლო ერთი კვირის განმავლობაში 115,000 ადამიანმა გადაკვეთა ორივე მიმართულებით. ელჩ ტეილორისგან განსხვავებით, ევროპარლამენტარი ვიოლა ვონ კრამონი ძალიან დიდ პრობლემას და საფრთხეს ხედავს ამ ადამიანების, როგორც გადაადგილებაში, ასევე მიმართულებაში, რა მიმართულებითაც ისინი გადაადგილდებიან. ევროპარლამენტარი ამბობს, რომ კითხვის ნიშნის ქვეშაც კი არ დგას ის საკითხი, რომ ამდენი რუსეთის ამდენი მოქალაქის ქვეყანაში, საქართველოში შესვლა ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს საფრთხეს უქმნის, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საზღვარზე არ ხდება მათი რაიმე განსაკუთრებული წესით შემოწმება. ფიქრობ, რომ საფრთხე ძალიან მაღალია. ის, რომ ისინი ყველანი დისიდენტები არ არიან, კითხვის ნიშნის ქვეშაც არ დგას. ისინი ყველანი პოლიტიკური ოპოზიციის წარმომადგენლები, ან ის ხალხი არ არის, ვინც იძულებული გახდა, რომ წასულიყო. ისინი შეიძლება იყვნენ ოპორტუნისტები, ხალხი, ვინც კმაყოფილი იყო პუტინის რეჟიმით, ვინც სარგებელს იღებდა ამ რეჟიმისგან, ან ვინც ამ რეჟიმისთვის მუშაობდა, და რა თქმა უნდა, ძალიან დიდია ალბათობა იმისა, რომ მათ შორის ძალიან ბევრი ფსბ-ს აგენტი იყოს. ახლა ევროპაში განვიხილავთ იმას, თუ როგორ ავიცილოთ ერთი მხრივ ევროპაში თუ საქართველოში შესვლაზე უარის თქმა, თუმცა მეორე მხრივ როგორ შევამოწმოთ ისინი რეალურად უსაფრთხოების მხრივ იქამდე, ვიდრე მათ ჩვენს ქვეყნებში შემოუშვებთ, იქამდე ვიდრე ისინი ჩვენს პოლიტიკურ წრეებში თუ ჩვენს დედაქალაქებსა და ქალაქებში შემოაღწევენ. რუსეთ-საქართველოს საზღვარზე საზღვრის კვეთა, რომ რუსეთის მოქალაქეების მხრიდან გააქტიურებული, ამას საქართველოში ნაგასაკვეთა მინისტრი ვახტანგ გომელაურიც ადასტურებს. მისი თქმით, მას შემდეგ, რაც რუსეთში ნაწილობრივი სამხედრო მობილიზაცია გამოცხადდა, რუსეთის მოქალაქეთა რიცხვი გაიზარდა. ამ ფაქტის გამო შეშფოთებას სრულიად ლეგიტიმურს უწოდებენ ვაშინგტონში და მოუწოდებენ საქართველოს მთავრობას, ქვეყანას, რომ განსაკუთრებულად ფრთხილად იმოქმედოს. Georgia is ფიქრობ, საქართველო რუსებით გავსების საფრთხის წინაშე დგას. იმ რუსებისთვის, ვისაც ქვეყნის დატოვება ან რუსული სამხედრო სამსახურისთვის თავის არიდება სურს. ბევრი არჩევანი არ არსებობს. საქართველო ერთ-ერთია იმ ქვეყნებს შორის, რომელიც ისევ უშვებს რუსებს ქვეყანაში. საქართველოს მთავრობამ გასული 2 წლის განმავლობაში ქვეყანაში შესვლაზე უარი რამდენიმე რუს აქტივის უთხრა, თუმცა მათ ახლა ამ რუსების უმეტესობას ქვეყანაში უშვებენ. ქართველებს და საქართველოს მთავრობას ნამდვილად უფასებ, რომ ქვეყანაში ამ ხალხს უშვებენ. თუმცა მესმის, რომ იზრდება შეშფოთება რუსების ქვეყანაში შესვლისა და იმის გამო, რა გავლენა შეიძლება ამას ჰქონდეს საქართველოზე, მის პოლიტიკაზე, კულტურაზე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი, რაც ქართველებს აწუხებთ, სამართლიანი თემებია.
რუსეთის მოქალაქეებისთვის რაიმე ტიპის სავიზო რეჟიმის დაწესებასთან ან საიმიგრაციო წესების შეცვლასთან დაკავშირებით ამ დრომდე საქართველოს მთავრობას განცხადება არ გაუკეთებია. დასავლეთში უკვე მწვავედ გააკრიტიკეს ვლადიმირ პუტინის გადაწყვეტილება ქვეყანაში ნაწილობრივი სამხედრო მობილიზაციის გამოცხადებასთან დაკავშირებით და ახლა ევროპის ქვეყნები ინდივიდუალურად ცდილობენ შეიმუშაონ გეგმა, თუ როგორი პოლიტიკა უნდა ჰქონდეთ მათ რუსეთის მოქალაქეების ქვეყანაში შეშვებასთან დაკავშირებით.